მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს დიდი დღეა და რა ხდება ახლა უცებ აგიხსნით სიტუაციას. ესე იგი გამოდის Forza 5 და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე ბევრმაიც თუკე რომ გადავწყვიტე შემეძინა Xbox Series X-ი, ნუ ბოლო Xbox-ი მოკლედ. Да, რა თქმა უნდა, ესეთ ღირს შესანიშნავ დღეს, როგორ გამოგაპარებდით მეგობრებო და გადავწყვიტე გადამეღო ვლოგი. ეხლა გავულით نيكოლოს, უცებ نيكოლოზის მოდის ჩვენთან ერთად და უკვე წავალთ მაღაზიაში Xbox-ის საკიდლად და ასევე დავათვალიერებთ მაღაზიას. ნახავთ, როგორი არჩევანია, gaming, როგორი gaming დევაისებია, როგორც ამას ამერიკაში ვაკეთებდი ხოლმე. მოგეხსენებათ, მეგობრებო, ძალიან მიყვარს მე ესე ტექნიკის მაღაზიებში ბოდიალი და დათვალიერება. მოკლედ, ნახოთ როგორი ვლოგი გამოგივა დღეს. მოვედით نيكოლოსთან, მეგობრებო. ახოთ, იმედია ბიჭო არ გვალოდინებს ახლა ნიკვარდი რა როგორ ჩვევია ხოლმე რა. აიც. ხოლმე. სათხარ ნიკ? აი ხავე მომდივა. მოდი, მოდი ძმა, მოდი და გავედით. აუ დღეს რა სტროფი ხარ დღეს ნიკ? აბა როგორ ხარ? აბა ხარ, და შო. აუ იტო ხო ხარ ხოძზე? კი, კი შენ? აიც. წავედით. წავედით Xbox-ზე რა. საინტერესოა. გაკაჩეს ბიჭო. ხო, სხვათა შორის რა ქვია? მოაზე. PSG-ში მაგრად უჭირს თავი. არა, გეუნები ძმაზე არ არისო. სახიობობს რა. და გამოსდის ხო? გამოსდის. იას დაიჯერეს. დაგვიშვებ. ბიჭო, ისე ქონია Xbox-თან შეხება შენ? მე 360-ის მე ვაფშე არ მქონია Xbox-ი. კი, სამ Xbox-თან ქონია შეხება joystick-ზე და მინდოდა რომ გადა ბიჭო, არა, კონტროლერი ხა Windows-ზე ჩობია მქონდა მეც, არა, იმენა სისტემაზე. არა. ბიჭო, მე ესე ვაპირებ რა. PlayStation 5-ის ექსკლუზივებს დავხურავ, რა თქმა უნდა, 5-ზე. და დანარჩენი მე დავუშვებ იმაზე რა, Xbox-ზე. დანარჩენ თამაშებს ვაფშეაცა. იმიტომ რომ ეხლა gaming laptop-ი კი მაქვს, მაგრამ laptop-ი ხმა ის laptop-ია ხო ასე. ხო და ეხლა PC რომ მქონდეს ხო ამბავია და გადავედი console gaming-ზე რა. სამაგარი. ნახოთ, ნახოთ. Xbox-ეც არის კაი ექსკლუზივი. კი, კი. Forza, Stalker-ი, რამე თემები რა. ნახოთ მოკლედ. როგორც იქნა მეგობრებო, მოვედით. ზუმერში, ეხლა შევალთ მაღაზიაში მე და نيكოლოზი, დავათვალიერებთ gaming განყოფილებას, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ gaming-ი უფრო გვაინტერესებს რა. როგორც ამას ამერიკაში ვაკეთებდი ხოლმე მეგობრებო და ნახოთ რა. და რა თქმა უნდა შევიძენთ Xbox-ის, ისვისაც ვართ მოსულები. ასე რომ წავიდეთ. წავედით. მეგობრებო, მოკლედ, ჩემი უსაყვარლესი ადგილი მაღაზიებში, ზოგადად ტექნიკის მაღაზიებში არის gaming განყოფილება. და ნუ აი ჩვენი Xbox-ი, რისვისაც მოვედით. შესანიშნავად Xbox Series X-ი ნიკ, ხო იცი? კარგი, კარგად გამოიყურება. ხო, ნუ 5 კარგად გამოიყურება, ასევე აქ გვაქვს ჩვენ, ნუ სტანდარტულად აი სხვათა შორის აი ეს შავი მინდა რა. ბაზარი არა. DualSense-ები მეგობრებო, ახალი ფერებია სხვათა შორის ეს. ნუ აქეთ Xbox-ის კონტროლერები. აა, Oculus-იც აქვს. Oculus-ის თემ უნდა იყოს, ხო იცი, ახლა უკვე ამ VR-ის ისა რა, gameplay-ი. რეალური. Ну Nintendo, რა თქმა უნდა. Nintendo Classic. Ну თამაშებიც ახლა. აა, ეს იმაზე 4-ზე და ახლა 5-ზე რაღაცა გამოდისო. ნუ ამბობენ, რავი. აუ, საჭეები. რა თქმა უნდა. ბიჭო, მე მაგ 27, მაგრამ 35 კაი არის, ხო? 35 არის? ჩარჩი. არის. 27 ძველია მე რაც მაგ და ნუ ეს ახლა ძალიან მაგარი. შეიძლება მე კი, რა თქმა უნდა. შეიძლება მე ავიღო რა. ანუ ეს არის ყველა ნახე PlayStation-ის და ეს არის Xbox-ის. Windows-ზე ორივე მიდის, მაგრამ კონსოლებზე ეს ხაობაა რა. ნუ რა თქმა უნდა ახლა. რა თქმა უნდა Razer-ი. რა თქმა უნდა Razer-ი მეგობრებო და სხვათა შორის უნდა აღვნიშნო ეს ქსელური მაღაზიებიდან რაც მე მაქ ნანახი Razer-ის პროდუქცია აი პირველად შეხვდა. შვენიერი, ძალიან კაია, ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ბრენდი იყო Razer-ი. ჩემი პირველი მექანიკური კლავიატურა სწორედ Razer-ი იყო, მწვანე განათებით Black Widow, რა ვისაც გახსოვთ, 2016 თუ 2017 წელს შევიძინე პირველი
მექანიკური კლავიატურა. Ну, აქვე არის Razer-ის ახალი კლავიატურაც Black Widow V3. Ну, ეს პატარა კლავიატურა ზოგადად. Хорошо, ის ბოლოხანაში პატარა კლავიატურაზე გადავედი. Rato გადადი. Компактуроба, ник. Патара, ра, უფრო ნაკლებად გსიკავებს და ну, ეხა ძირთადად თუ შუთერებს თამაშობ, ну, патара უფრო კომპაქტურია, რა, ასე რომ ვთქვათ, რა, თუ ეხა RPG თამაშებს თამაშობ, რა თქმა უნდა, იქ ეხა ჯობია რომ სულ ფასოვანი ის კონდეს კლავიატურა, მაგრამ ну, ძალიან მომწონს патара კლავიატურები. Ну, მაუსებიც, რა თქმა უნდა. Аха, this other mini. Пошёл сам искрид вам минут Америкаში ატუღაც გადავიფიქრები რა გავიგინე. ხო, მინი. შენი ხელისთვის მინი წავა? არა, შენთვის პატარა იქნება. შენ გექნება ძალიან პატარა. აი ეს кай იქნება შენთვის. კი. ირჩი. ეს ძალიან მაგარი მაუსი. მაჩუკეს ამერიკაში. ტატოსვენაცვალე მოგიტყო აქედან, ტატო მაჩუკა. 10 ყველგან ეს რატო ლევან. ბიჭო. ბიჭო, იმიტომ რომ ნუ ის არის რა, ეს ვაირლესია თან. უშნო. ნუ ხურსასმენები. ძალიან ფართო არჩევანია მოკლედ რა. ძალიან ფართო არჩევანია. და ნუ მისაღებ ფასად. რა თქმა უნდა. შვენიერია. კონკრეტულად დამაინტერესებს. ჩვენს capture card-ია სხვათა შუქის capture card. Elgato, მიგეწოდებული. მამი ჩვენ Elgato-ს ვეძახეთ capture card-ს რა. საკმაოდ კარგია ესეც. 4K, ოუ, 60 FPS. შვენიერია. მიჭო, მე მაგ 4K რა. ყველაზე ხანი. აკეთ რა ხდება. Ну headset rog-ი, რა თქმა უნდა, ყურსასმენები JBL-ი შვენიერ. ფოშოვსა ეს ყურსასმენები ძალიან კარგია Sennheiser-ი. Ну, HyperX-ი, რა თქმა უნდა. ყურგეცნოვანი იქ. კი. ახო ეს. ნამ ხარდაჭი. Nikolozis headset-ი. Ну, დღემდე მეც მაქვს რა, მომხმარებელი ვარ HyperX-ის ძალიან მიყვარს ეს ბრენდი. Ну, quadcast-ი მაქვს, მიკროფონი და ორბიტესები მაქვს ყურსასმენები. ძალიან მართლა ძალიან კაი ბრენდი არის. Ну, а, ეს ახალი ისა, აკვი, ანუ შედარებით პატარა, ხო. Solocast-ი, მიკროფონი ესეც. რა შეიძლება gaming laptop-ებს? Ну, gaming laptop-ებიც არის წარმოდგენილი. ჩართული არ გვაქვს? ამორთული. ამორთული. შენი არის Acer-ი, HP, Asus-ი. აა, ბაზარი არის. ეს გამორჩეულა, ხო? ეს 4 კვადრატი. ხო, ეს ისა რა, gaming-ის შუთერებში. აჰა. Asus TAFE, თუ TAFE. MSI მაინტერესებს, ბიჭო, როგორც მე ვარ მომხმარებელი MSI-ის. აა, კი ბატონო. აკი. შვენიერი. MSI რა, ანუ ბრენდი ზოგადად, ესეთი ლეპტოპი არ არის ჩემი, მაგრამ ნუ ბრენდი რა MSI. ეს Asus-ი. ძალიან კარგი. მოკლედ მეგობრებო, დავათვალიერეთ gaming განყოფილება Zoomer-ში და სიმართლე გითხრათ, სასიამოვნოდ გაუცებული ვარ, იმიტომ რომ ფართო ასორტიმენტია ნამდვილად. Ну, ახსანიშნავია Razer-ის პროდუქცია ქართულ მაღაზიებში, ну HyperX-ი, რა თქმა უნდა, და აი ამის გამო ვართ აქ მოსულები. ჩვენი ახალი Xbox-ი. ეხლა ველოდებით, მოკლედ, გავგიმზადებთ Xbox-ს, შევიძენთ და უკვე წავალთ სახლში და რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ, ну ამის გარეშე როგორი იქნება unboxing-ს. ეგანი ხა. Николай Зимс გასმეოვნებოდა ისო, რა ქვია. FIFA იყიდი ახლიდანო. კი. Xbox-ზე და გატესტეო. აი სერვერები. ბაზარია. რა Xbox-ის ერთი სერვერი. ნა? აჰ, ეს. რა ქვია მას? Halo to Halo. ხო, ეს Game Pass-ი. Game Pass-ი არ გონია მოყვებოდე, სალკე უნდა იყიდო მგონი თუ არ ვწდები. ჩვენ შევარდით გითხარ, არ ვიცი ხა დიდათ ეს Xbox-ის სისტემა რა. ნახავ. მე შეიძლება ის. მე შეიძლება ის. Ну. А. Именно. Раз შენ просто джанзе. А, хо, ара. Дიდი არა, ყოველას გონია დიდი. Батаро басави. Ну, ха PlayStation 5, PlayStation 5-ია მაინც. Ра дизайни ცოტა ის მირჩენია სავით. Ჯო ამერიკაში ნანახი მაქვს რა. ეხა მაღაზიებში არედოთ ხოლმე, ეხა ესე დეფიციტია, მაგრამ. უგრძნობი მოვა. ნახვამდის.
ანუ მეგობრებო, საგარანტიო დაგვიწერო, უნდა გაიხსნას. სამწუხაროდ ეხლა მინდოდა რა ამბოქსინგისთვის გამეხსნა ეხლა ამბოქსინგი თემები, მაგრამ ნუ არა უშავს. გახსნიან ტექნიკოს ველოდებით ეხლა ექსპერტს შეამოწმებენ თუ რიგზია ყველაფერი ვატანე. თუ არა და არა. აქედან კი იხსნებოდა, მაგრამ არა უშავს. აი ეს ანუ ის თურევი ხო? აა აი ხეობა? მე მონ ქვევითაც აქ ორი წალ არა რა ისუში ვიცი რა ბიჭო ზეპირად რა ისე ამოწევ ხო ნუ აი ხო გიმნე არ არის დიდი ყველა დიდი გონ ორი წალ საკმაოდ ზვავრია SSD-ზე მუშაობს თან PlayStation-ისგან განსხვავებით და პუტინგის დროს აქ PlayStation-ის SSD-ზე არა არის აბა რა PlayStation 5? 5 არ. ხო, 5 ვადარე, ბაბა, ეხლა 4-ს რატომ შევადარო ახალი Xbox-ს? მოსწრებს ვაიბო და შევა. ვიზუალურად შეათვალიერ, დარწმუნდი თუ არა, ძნელი არ. აჰა. საყარელი. კი, ვიზუალურად რავი, არაფერი. საყარელიც. ხო, USB-საერთებელი, აქტიდან უკვე პორტები, ლანდა. კი, ყველაფერი ვიცით, კი ბატონო. კი, თუმცა აი ჯობია რა გავიო ეს ფორმატი. კი. HDMI კაბელი. მე რო ასევე. გადამყვანს ხოლმე ანთონგის და კონტროლერიც ერთმანეთში. აა. ეს უბრალოდ რო. კაი კონტროლერს მაინც გავხსნი სახში. თუ ეს სულ გაიხსნას. არა, კაია. ხო? აა. აი თქვენებად არ გავხსნით. არ გავხსნით. ერთი ლაკები მაინც ნახე. ხო, კაი, აჰა, აი აქვს. რამდენ ბაჭერას უძლებს ნული აქვს. კი ბატონო. ა? გასპამო. X-ი სპამებო ხო? ოპა. აა ელემენტები. ნუ ეხა წინასთან შედარებით დიდი სხვაობა რო გითხრა, არა, იგივეა, რატოს და აი ყურე. აი ესა სხვაობა, რელიეფურია უფრო. კი უჭირს. აი ეს. და ნუ სხვაობა არის კიდე აი ეს. და ახალი ღილა კიდე ამატეს კიდე შეარღილაქს ეძახიან აი ამას. კიდე რა მაინტერესებს? თქვენ თუ გაქვთ ინტერნეტ კაბელები რა? კი, LAN კაბელი. LAN კაბელი. ხო. დაახლოებით 15 რამდენ სიგრძის უნდა იყოს ეს? 18 კიდე. არა, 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 მეტი არ უნდა. ხო, ერთი ეგეც მინდა რამაში. ხო, იმიტომ PlayStation 1-ში ხო მაგა. ამაშიც მეორე უნდა გავუშვა. ხო, Wi-Fi-ზე თამაშ. არა, ვარიანტი გირჩევიათ რა. ტანჯო არის, რაც არ უნდა მაგარი Wi-Fi გედგა სახლში, რაუტერი. კი. ყველაში მომიწაეთ საგანტიო ხერი, თუ რამე შეკითხვა არ გაქვთ, რა თქმა უნდა. არა, გასაგებია ყოველთვის. აი გარშემო. გადამყვანს მოგიტანთ და ეხავე დაბუნდები. კი ბატონო, მადლობა. ეგ არის მეგობრებო, მოკლედ. კარგად ჩაიარა. სულ ყოფილი ანბოქსინგი არ გამოვა კიდევ ერთხელ მეორე, მაგრამ ნუ წესი წესია მეგობრებო, ნუ ესეთი წესი აქვთ აქ, უნდა შემოწმდეს, ნობით იწერება უკვე საგარანტიო. ნუ არა უშავს, ანბოქსინგი ხა მაინც იქნება რა თქმა უნდა და გატესტოა. ეს თავი რო აქვს შეუბიათ ხო შევა, ხო აი ეს პლასმასი. ამავე კაც მე. აიო. პასეურსი. კი. იბოთ. всё, кай. ამასავე. ოკეი, ნემოთ. იგი. თავს დავიზღო რა, თუ იმასავე. შეიძლება სამე შემოვდომერე და იქო მიწდეს. აქსაც მოგიწ. ხო. მინდა მეოდეთ. აჰა. აა, პარკი გვაქვს. პარკი გვაქვს. და დენი. ოო. სელ. ოდი ჯორჯ, მოდი ძმა. მეგობრებო, შევიძინეთ Xbox Series X-ი, როგორც იქნა. ზუმერში და რავი, ვინც ეძებთ gaming device-ებს, ჩემი რჩევა იქნება რომ შემოიაროთ მაღაზიათა ქსელ ზუმერში. ეხლა კი გავაგზელოთ, ეხლა გავიდეთ, რამე დავლიოთ, რა ვიცი. გვედი უნდა. წინჯდება, წინჯდება ძმაო. გვედი არ და გავიცი. დიკოლო შენ არ გაგიტყვე ძმა. Xbox-ის ადგილი წინ არის რა. შესანიშნავო. ოპ.
არის ნერვიულოში. გული ხო არ გერევა ხო? აი. დაღი. ნიკოლოს, გაგიტყდა ძმა? Xbox-ია તો. დამცო. რა თქმა უნდა, წავედით ხა. მაგი ჩიზბურგერი. დიახ. და სამი Coca-Cola. სტანდარტული კოლები? დიახ. სტანდარტული რა, ანუ ხო რა? პატარაცა, პატარა არ გინდა სტანდარტული. პატარა 33.15 პირველ ხანჯას 60-დან გასწორებს. ალო. Pepsi 40 და 3 Cola. დიახ. მარასი? არა. Кешвар. Кешвар. Рамдени? 33.15. О. Агер. А, самбара, авиклеш дазидебу. Ну, стопара. 20 წლის უკვე. Как пекинიდან გადაფრინდები? Что, 34-ში ბაკენკალი და. Кацვიდა ბიჭო ცხოვრება. Ра, луди გინდა? Ара, უფასო იყო. Уф, ра იყო უფასო. Мართლა? Ара, капики. Капики. Спасибо. Мეგობრებო, დღესაც სულეს იყო აი ესეთი ვლოგი გამოგვივიდა დღეს Xbox-ის შეძენის. აა რა სიტყვი ხო? ნორმალური დღე იყო რა. ნორმალური და საკმაოდ დაყოფილი. დაყოფილი. მოკლედ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ unboxing-ს და წეს იხილავთ ვიდეოს მეორე ნაწილში. აუცილებლად დაიდება. ეხლა კი წავედით თორე გაცივდა ჩვენი ჩიზბურგერები. კი, კი. უღმასიმალობა ყველას, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. მოიცა. ავაკარგათ.